მას შემდეგ, რაც იუსტიციის სამინისტრომ დაიწყო ყოფილი პატიმრების რეაბილიტაციაზე მუშაობა, პირველად კერძო კომპანიაში გავიჩინეთ თანამოაზრე. ეს არის ბატონი ვახტანგ ნიკოლავა, კომპანია ჯეოკოს ხელმძღვანელი, რომელიც ჩვენი თანამოაზრე აღმოჩნდა. Да, первое, хотя бы, кэрдзо секторში ჩვენი бенефициари, юстиции სამინისტროს დანაშაულის превенციის ცენტრის ხუთი бенефициари ერთდროულად დასაქმდა კერძო კომპანიაში. Საზოგადოება მიცის, რომ დასაქმებული ყოფილი პატიმარი არის საზოგადოების ინტერესშივე იმისთვის, რომ ჩვენი თითოეული წევრი საზოგადოების იყოს დაცული რეციდივისგან. Დანაშაულისგან და ყოფილი პატიმრების და მათი ოჯახებისთვის ეს არის მართლაც შველა და შანსი, რომ დაუბრუნდნენ სრულფასოვან წევრებად საზოგადოებას. Დიდი მადლობა ეკუთვნის ჩვენს უკვე თანამოაზრე კერძო ბიზნესმენს, ბატონ ვახტანგ ნიკოლავას, რომელმაც თავის ინიციატივით მოგვაკითხა და გვითხრა, რომ ის მხარს უჭერდა დანაშაულის პრევენციის ყოფილ პატიმართა რესოციალიზაციის პროგრამას.